მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითამაშებთ One Blocks. ისევ წინა ეპიზოდი, ვისაც არ გაქვთ მაყურები, უყურეთ, აი ასეთი რაღაც ავაშენეთ, ეს სულ გვაქვს ოთხი ხე. წინათ ვთამაშობდი ჩემ კლასელთან მათესთან ერთად, მაგრამ ახლა ამჯერად მარტო ვითამაშებ. და ეს ვიდეო ავიყვანოთ 10 ლაიქზე რა. და დავიწყოთ რა. წინათ გადავედით ქვის იმაზე, რა ქვია. ეტაპზე რა, ასე ვთქვათ. ეს რატო არის ასე? გავამალო ასწოროთ. ეს რატოა რა რატო? ვიდეოს გარეთაც ძალიან ცოტა ხანი ვითამაშე და რაღაცეები შევცვალე. ე, აგერ მქონია. კაი. თავად გადახა, ის გვინდა ჩვენ. წერაქვი, რადგან ის ვქნათ, მოვტეხოთ ქვა. ოპა. ოპა. სო. ახლა ქვაც გვექნება. ოპა, ჩესტი. ოპა, პური და შილდი. კაია. მოვტეხოთ ესეც. კიდე ქვა. მიწა, ძროხა. ბარო. მერე ფერმას გავაკეთოთ ძროხების და რაღაცეების. კარგი იქნება. მოვტეხოთ, ოპა, ქვალი, კაი არის. ე, რატო არ მოტყდა? სო. მოვტეხოთ. ვაიმე? ოპა, კი, რა ხდება? გადი. კარგად. სო. მინუს, ობო, ე, აუ ეს ყოფილა, აუ ეს რატო გავტეხე? ერთად დავდოთ ხა მიწა ამის ადგილას. და ცოტას გავთხრი და დაგიბრუნდებით. ოპა, ჩესტი მოვიდა. ოპა, ეს რანაირი ეს არის? რა ქვია, ტანსაცმელი. ოპა. ტყავისაა ალბათ. დიდი არაფერი არ ამოსულა, ერთი რამოდენიმე ქვალი ამოვიდა, აჰა, ორი ქვალი ამოვიდა მე მგონი, სადღაც. არა, ვიდეო რომ მქონდა გათიშული, კრიპერი ამიფეთქდა, აუ. ე, ხეც აფეთქა. აუ, აქ უნდა დავდგა ქვის ბლოკები და იქით მერე ხეებს გავაკეთებ, რადგან ქვა უფრო ის უფრო მაგარია და არ ტყდება რა. აქ როგორც ხედავთ, ქვის წერაქვი დავიმზადე, ახლა ნაჯახს გავიკეთებ ქვის. ჯოხები არ მქონია. გავიკეთოთ. აუ, ეს რა გავიკეთე? ნაჯახი მინდოდა და სულ სხვა რაღაც გავიკეთე. აი იყოს, სულ ყველაფერი ჯობია. ახლა მინდა მე რამოდენიმე ქვა, რამოდენიმე რა სამი ქვა მინდა და გავაკეთებ იმას ბრტყელ ქვებს და დავდგამ. მოვტეხოთ. მე მგონი გვაქვს ხე, აი ქვები. აუ, ხუთი ქვა მქონია, სო. ახლა ესენი შევავსოთ. ეგ არ მაქვს მეტი? ცუდია. მე ვაფშე ქვის გენერატორი გავაკეთოთ და ვაფშე კაი იქნება. ბევრი ქვა გვექნება. ო, გავათენოთ, თორე ღამე ცუდი არის. ჩესტი, ოპა, გუდიც ამოვიდა, კაია. დავიფაროთ, ხო, დაფარებულ. მოვტეხოთ ისევ ესე. ნუ, ქვები გვინდა ბოლომდე. მოდი ისევ გავაკეთოთ ეს. სულ ექვსი გვაქვს კიდე. მოდი ესენი მოვტეხოთ და ჩავსვათ ამას მაგივრად ქვა. ასე. ერთიც კიდე მაქვს. აქ დავდგათ. სო. ვაფშე ის ხო არ გავაკეთებთ ასე რაღაცა შემოღობა აქვს, ისევ დავდგები და გავტეხავ ისე კრიპერი თუ ამოვა გავიგზავნ. ვაიმე ვაიმე. ე, რანაირად აპეთქე? კრიპერი თუ ამოვა მეთქი და ამოვიდა კრიპერი. არაფერი არ ვაფშე ვერაფერი ვერ გავუკეთე. რომ ავარია? დაიმონდი. ე, რკინები რო არ მაქვს. აუ. ქვით მომიწევს გატეხვა, მაგრამ არ მომწევს. აუ, დაიმონდი. ე, ძლივს რკინა მომეცი რა. კიდე მინდა რკინა. მომეცი რკინა. მოდი ვაფშე ხო არ დავიწყოთ, გაფართოებებია. მე მგონი ჯობია ხეები მოვჭრათ. ასე დაგიბრუნდებით. მეგობრებო, ავაგროვე ხეები, 24 ხე მაქვს. რატო არ გამოდის? რაღაც გაიჭერა. ხო, 24 ხე მაქვს და რაღაც მოვიფიქრე. ნახეთ. აი აქეთ მხარეს გავაკეთებ ხეების ფერმას და აი აქ პატარა მიწა რომ მაქვს, რამეს ყვავილს ან რამეს დავთესავ რა. და მოდი დავიწყოთ გაფართოება რა. აქ სულ მიწები თუ ხეები ჩავსვა. რაღაც აზრები კი მაქვს. ნახოთ აბა, აი ეს ხეებს რა ხდება, რატო არ იმაშობა? მე მგონი ახლა იზამს და იცადეთ, ერთი ის რომ მოჭრა ხე, მე მგონი იზამს. ნახოთ აბა. ეს რა იყო? არ ვიცი, კაი, მოვჭრათ ხე. ახლა უნდა ქნას წესით, ხო? რატო არ შობა? რა ხდება? დაგებრუნდებით რა. მეგობრებო, გამოვასწორე და 43 ხე მაქვს ახლა. რამოდენიმე ხე კიდე მოვჭერი. მოდი გადავამუშავოთ ეს და სადაა? აა, ეგ არის. და მე მგონი ძალიან ბევრი გამოგვივა. ერთი სტაკი გვაქვს, ახლა მეორე სტაკი გვექნება მალე. ოპა, მეორეც გვაქვს. კიდე გადავამუშავოთ, ოპა, 45. მე მგონი ზედმეტად ბევრი ბლოკი გამოგვივა. გადავამუშავოთ, აბა რამდენი გამოგვივა, ვნახოთ. კიდე ერთიც. და მე მგონი გვეყოფა. მოდი გადავამუშავოთ. იმენა სამი სტაკი გამოგვივიდა. და 26. ახლა ერთი აზრი მაქვს, მეც ქვა სად მაქვს? აქ ცოტა უშნოდ გამოგვივა მთლიანი ის რო არის მიწა. და რაღაცნაირად უნდა ვახ ჩავარდი. კაი, არა უშავს. ხეს ჩავსვამ ორ ბლოკში მიწას და ასე ჯობია მე მგონი. აუ, გადამივარდა. უტეხოთ. ო, ბევრი გადაგვივარდა. რა, ცოტა ავიღე. ოხ, კინაღამ ჩავვარდი ქვევით. აი მოვტეხოთ, რაც არის, არის. გადავხტეთ. და ესეც მოვტეხოთ. მოდი ახლა ასე გავაკეთოთ. აი, აქ მოვნიშნოთ, საიდან ვიწყებთ. აი ასე იქნება ხაზი. მოდი, ოპა. ასე, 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 ასე. ნახეთ, აი აქედან ასე, აქედან დაიწყოს. ერთი მიწას აი აქ ჩავსვამ. მიწები სად მაქვს? 15 მიწა მაქვს. შემდეგ ერთი ორი ბლოკი და აქ უნდა ჩავსვა. ასე ორი ბლოკი დაშორებული. ახლა კიდე ხიდან ჩამოვარ, რა არის? კიდე გავაფართოვოთ. აი ამ ხელა ეყოფა მე მგონი, აქ იყოს დამთავრება, ასე ორი ბლოკით მომიშვათ. და ასე გრძელად გავაკეთოთ. მეც ასე ვიზამ. აბა თუ გამომივა 1 2 3. ოპა, გამომივიდა. დაგიბრუნდები. მეგობრებო, აი ასეთი რაღაც გამომივიდა რა. აქ ერთი განსხვავებული ხე არის შავი და დანარჩენი ასეთი და ახლა კიდე ვაპირებთ, რომ უფრო გავაფართოვო რა, ასე ძალიან პატარაა. და დავიწყოთ რა. აი აქ ვიზამ აი ამ ხით დაიცადეთ, რომ ხაზი იყოს რაღაცნაირი. ეს 6 6 12 გამოგვივიდა. ახლა დავდგათ. ოხ, ჯერ და შიში დავდგათ, აუ გარწმუნდა. მოდი გავთიშოთ წვიმა არ გვინდა. აი აქ იქნება ასეთი ბლოკებით მარტო. აქ იქნება ასეთი ხაზი, რომ არ გადავავიდეთ აქეთ. დანარჩენ მხარეს კი გავაფართოვებ. აი ასე, აქ რამდენი ხეა? 3, 6, 9. სო, კაი. ძალიან კარგი. გავაფართოვოთ. ოპა. მოდი სამი ბლოკით აქეთ. მოდი ხუთი იყოს ვაფშე, ერთი, ოთხი. მეგობრებო, ეს ორი ხე გაზარდილია. ვა, კაია. ახლა გავზარდოთ ეს ყველა ხე. ოხ. დიდი ხე გაიზარდა. დიდი რა, პატარა ის აქვს ფოთლები ძირში და დავწირი. მოდი ესეც გავზარდოთ. ობა კიდე. თუმცა გავიდეთ ახლა იქით. აქ კიდე გავზარდოთ. აქ იქნება ხეების ფერმა. ე, ფუტკრისკა. ვა, რა მაგარია. აუ, არ გაიზარდა, მაინცა კიდე, აქ ერთი სტაკი კიდე მქონია. კაია. ოპა, მოიცა კიდე. ე, კიდე ის, აუ, რა მაგარია აქ ისა ფუტკრების ფერმაც ექნება თუ რამე. ახლა გავათერმოთ და მოდი, აქ თან ფუტკრები ხო გამოვლენ, რაღაც ფუტკრის ხმა იყო. კაი, თუ გამოვლენ, აქ გავაკეთებ ყვავილებს ახლა. აი, ჩესტში იქნება აქ სადმე. უფ, მქონია ბლომად. მოდი, კიდე ეს დავთესოთ რა იყოს? გავთესოთ აქეთ, რა მაქვს? არაფერი. ეს ქონია ხუთი ცალი. კაი. ასე გავთესოთ. აქ ესეც იყოს გაიზარდება, საჭმელი გვექნება. კიდე რამე დავთესო? მეტი არაფერი არ მაქვს, მე ჩესტებში და რაღაცებში ამომივა. ესე ის მოვაძროთ. მოდი ახლა ხეები მოვჭრათ ერთი ორი ხე.